ადამიანი წვის. დროების ადამიანი. ივნისის თვეროა და რაღაცა ეს პერიოდი როა, ანუ შეიძლება რაღაც პანიკური შეტევა არ დამემართოს პარლამენტის შენობას, ამარ აი ის ცუდი შეგრძნება რაღაც დისკომფორტი, რასაც გრძნობდი ეხაც მაგარი, როცა ეს პერიოდი როცა იწყება და მაგ ადგილას მიწევს ჩასვლა, რაღაცნაირად აი სახერო გეშმუშნება ეგეთი ის მაგ ხომ შეგრძნება ხო რა. ანუ ეს მგონია, რომ რაღაც მომენტში შეიძლება დიდი ხანი გაგრძელდეს, იმიტომ რომ არ არის ისეთი მარტივი ფაქტი, რაც მოხდა და ნუ ჭირდება ჩემს თავსაც დრო იმის, რომ ეს რაღაცები კიდე გადახარშოს. ორიათას 19 წელს ეს ამბები რომ მოხდა, ანუ იმდენად დიდხანს გაგრძელდა რაღაც მომენტში ეს პროცესები და მეც იმდენად ვიყავი ჩართული, რომ საერთოდ არ იყო რაღაც მომენტები ჩემთვის რთული გადასალახი. აი ეხაც თერაპიებზე რომ დავიწყე სიარული, მაშინაც მქონდა ვიზიტები თავიდან 20 ივნისის შემდეგ და მაშინ იმდენად არ გრძნობდი თავს ცუდად, რომ თქვათ აი გამეგრძელებინა ეს თერაპიები, თუმცა მერე დამჭირდა. და ეგ იმიტომ რომ მაშინ იმდენად ბევრი რაღაც ხდებოდა და იმდენად ყველაფერ შევიყავი ჩართული, რომ ფიზიკურად იმის რო აღარ მქონდა, რომ რაღაც სხვა რაღაცებზე მეფიქრა. აი ეს ყველაფერი რომ მორჩა, მერე უკვე რაღაც მომენტში რომ ბევრი დრო დამჭა საკუთარ თავთან, მერე ცოტა გამიჭირდა და აი ეგ მომენტი მახსოვს გარდატეხის, რომ აი ეგ მორჩა და უცებ რაღაცა აღარაფერი აღარ ხდება და უცებ მაკო ძალიან ბევრ პრობლემასთან ერთად აღმოჩნდა მარტო. მერე უკვე რო ხდებოდი, რომ აი ამ სტრეს, ამ შფოთვას, ამ PTSD-ს რომ მარტო აღარ უკლავდებოდი, მერე ნუ მივხვდი, რომ არც იყო საჭირო და არც ვალდებული არ ვიყავი, რომ ეგ რაღაცები მარტოს მეტარებინა და მიმეღო დახმარება. ღირებულებები და პრიორიტეტები რაც გამაჩნია, მგონია, რომ საფუძველი მაგის არ შემცვლია, თუმცა რაღაცები მაქვს გადაფასებული, მაგალითად, მაშინ რომ ჩემს თავს ნაკლებ ყურადღებას ვაქცევდი, ახლა ვცდილობ, რომ უფრო მეტი ვიფიქრო, იმიტომ რომ ჩემთვის და ბევრი ადამიანისთვის ვფიქრობ, რომ მენტალური ჯანმრთელობა ყველაფრის და ყველაფერზე მნიშვნელოვანი უნდა იყოს და ეგ მაქვს გადაფასებული, რომ ჯერ უფრო მეტი ვიფიქრო ჩემს თავზე და მერე რაღაც გარშემო მოვლენებზე, თუმცა ის არ დამვიწყები, არის ფასს ვიბრძოდი და არის ფასს დღესაც ვაგრძელებ ბრძოლას, რა თქმა უნდა. Мы приветствуем всех представителей оккупанта Садари. Вигабета და შემოიყვანა აქ ოკუპანტი. Садари Гаврилов. 20 ივნისის შემდეგ ბევრი ადამიანისთვის ის რო ჩამოიყვანეს რუსი დეპუტატი და ჩასვეს პარლამენტის თავმჯდომარის სკამში, ეს არისო თითქოს საკმარისი მიზეზი გაბრაზების. ამდენი ხალხი არ ყოფილა მაშინ, აი 20 ივნისის შემდეგ სამთვიანი უწყვეტი პროტესტი რო იყო, რაღაც მომენტში აი ეს ხალხი მიილია, ხო? მაგრამ აი ეხა ეს ორთვიანი პროტესტი რო იყო, ხალხის მასას არ დაუკლია. მაშინ ძალიან ბევრი ადამიანმა ვერ გაიაზრა, რამდენად საშიში თავრობა იყო დღეს პარლამენტში. 20 ივნისის შემდეგ მათი თითოეული ნაბიჯი, რაც საგარეო პოლიტიკას ეხებოდა, ხო, თუნდაც იყო მიმართული იქითკენ, რომ ქვეყანა მოქცეულიყო რუსული მართლობის ქვეშ. ხა არ არის ხუთი წელი ცოტა დრო, რომ რაღაცები ადამიანებმა ვერ გაიაზრა. შესაბამისად გონია, რომ წელს და შარშან მაგიტო იყო უფრო მასშტაბური ეს აქციები, რომ დაინახა ხალხმა, რომ ამ თავრობას არ უნდა თქვა ჩვენი ქვეყნისთვის უკეთესი მომავალი, მესმის, რომ თავიანთ შვილებს აგზავნიან ამერიკაში, აგზავნიან ევროპის ქვეყნებში სასწავლებლად, მაგრამ ჩვენ რას გვიტოვებენ, ხო? ეს დაინახა ხალხმა, რომ ჩვენთვის უნდათ რუსეთი და თავიანთი ოჯახის სწავლებისთვის უნდათ უკეთესი ქვეყანა და ეს იმდენად დაუფარავია უკვე და იმდენად შესამჩნევია, რომ ვეღარ დამალავენ, ვეღარ ვერც ერთ ადამიანთან ვეღარ დამალავენ. ოცენის რა თქმა უნდა გამოიყენეს ტყუები და მგონია, რომ აი ყველაზე სასტიკი დასჯა იყო ჩვენი, რომ რაღაც რუსეთს დაანახეს, რომ აი რას უშვებით ადამიანებს, ვინც თქვენ გაპროტესტებთ, თუმცა მაშინ არ ყოფილა ესეთი დევნა, ესეთი რეპრესიები, ესეთი ცემა ადამიანების, ხო, აი რასაც ეხლა აკეთებდნენ და რასაც ჩარშან აკეთებდნენ. ეს იმიტომ რომ იმდენად
შებოჭილები არიან უკვე ეს ადამიანები და იმდენად ეშინიათ ამ ხალხის მასის, რომ იციან რომ რაღაც მომენტში ვეღარ გაუმკლავდებიან ამ დაპირისპირებას, ამ ხალხის მასას ვეღარ გაუმკლავდებიან. უფრო მეტ შიშს გრძნობენ, ვიდრე გრძნობდნენ 20 ივნისს. როდესაც მიიღეს უკვე კანონი ვეტოს დადებამდე, მგონი ეგ დღე იყო. აი ეს კადრიც რო არის, სპეციალიზმი რო უკან მიიღებს და ხალხის მასა რომ იყვებათ, მან დუტრიალებდით, მე ეგ რაღაც დაპირისპირებასავით რო დაიწყო სპეციალიზმა, რო დაიწყო ჩვენი დარგვა, მაგ დროს წავედი ჩავე მეგობართან კაფეში, იქ შევიკრიბეთ, სამეგობრო ყოველთვის ეგ გვაქვს, ერთად ვიკრიბებით რაღაც ადგილას და მე ერთად გამოვდივართ, იმიტომ რომ ანუ რაღაც მომენტში განა ის არის რომ რამეს გავურგვიართ, არა უბრალოდ ვიცით რომ ნებისმიერი მათი ქმედება იქნება ჩვენს წინააღმდეგ, არ შეიძლება ჩვენი ცალცალკე სიარული, არ შეიძლება რაღაც ჩიხები სიარული, არ უნდა დავტოვოთ ერთმანეთი, უნდა ვიყოთ ერთად. ან ეგ გვაქვს ახლა შემუშავებული და მაშინაც ესე შევიკრიბეთ ერთად, წამოვედით და რაღაც მომეჩა, რაღაც მუხტი მომაწვა და მეთქი სცენასთან ავალთ, ხოდა სპიჩით გამოვალ მეთქი და მინდა ვისაც ხარდაჭერა გამოუცხადებია აქამდე ერთხელ მაინც შემთთვის, ახლა მჭირდება თქვენი გვერდში დგომა. არა მარტო მე, არამედ თავს ქვეყანას ჭირდება ახლა თქვენი გვერდში დგომა. მოგოთ მომინდა ماشي რომ ეს ხალხი უნდა გავამხნევა ახლა და ماشي ხო შეიძლება ადამიანებისთვის რაღაც სტიმული იყოს, როდესაც ვლაპარაკობ ან როდესაც ვამხნევებ, მაგრამ ვცდილობ ხოლმე რომ რაღაცებისგან ცოტა მოვშორდა, რომ აქცენტები უფრო მნიშვნელოვან საკითხებზე იყოს გადატანილი, იმიტომ რომ ზოგადად ვერ ვფიქრობ ხოლმე რაღაცებზე და ისიც მაქვს ხოლმე ნაფიქრი, აი ვიღაცა არ გაღიზიანდეს, რომ სულ მე მხედავდეს და რაღაცები და მინდა ხოლმე რომ თავარი რა მოვლენები უფრო მეტად იყოს გავშუქებული და ახლა რაღაცა რაღა ვიღაცა რაღაცაზე არ მოცდეს. შარშანუ ცოტა მეშინოდა 7-8 მარტის აქციებზე. მალე წამოვდიოდი ხოლმე სახლში, ეგ ორი დღე გავდიოდი, მე რაღაც ცოტა რომ დაიძაბებოდა, ეგრევე სახლში მოვდიოდი და ეხა ღამის გათენებაზეც ვიყავით, ღამე რო გადავაციე და ну сахში ძალიან ის მომენტი მქონდა რომ სულ უკამათობდი მაგაზე, იქიდან დედა მირეკავს, мама მირეკავს რომ გთხო სახში წადი და არ ხარ მისული და გინახე ტელევიზორიდან რომ ისე მათხარდა და მე რაღაც მომენტში რომ დავსვი ორივე და უხსენი რომ მეთქი სახში ვერ ჩერდები, არ შემიძლია უფრო ცუდად ხდები და მირჩამია რომ იქ ვიყო და ვიცი რომ უსაფრთხოდ ვიქნები ჩემს მეგობრებთან ერთად, მე ხო გამიგეს და როთ იმას მეუნებოდნენ რომ ფრთხილად იყავი და რამე არ დაგემართოს ისე. შკოდა ყოველ საღამოს ახლამდე მაცილებდა ხოლმე და მე ბრუნდებოდა უკან. ოცენისის მერე ის შიში მომყვებოდა რომ მე თუ არაფერს დამიშავებენ, მე შინოდა რომ ჩემს ოჯახის წევრებს არ დაუშავან რამე. მუდმივად დაყვება ეგ შიში, იმიტომ რომ შენ იცი რომ ეს ხელისუფლება, ანუ როცა რუსეთს აპროტესტებდა მაგის გამო თვალში გესვრიან ხო? უკვე იმისთვის ხარ მზად რომ ყველაფერი ამათგან მოსალოდნელი. თუნდაც აი ლაზარეს საქმე ავიღოთ ხო? ჩემთვის იმიტომ იყო ეგ ბავშვი ძალიან კარგი და ძლიერი ფიგურა, იმიტომ აუცილებლად იქნებოდა ციხეში, რაიმე შეიძლება ირიბიან პირდაპირ დაშინება. ყოველას მენტალური მდგომარეობა ვერ იტანს, ვერ უძლებს ამ რაღაც ზეწოლას დაშინებას და შეიძლება გაწყდეს ადამიანი და ეგ ძალიან ადამიანური და ჩვეულებრივი მომენტია, რომ ეგ მოხდეს და ადამიანი რომელიც ამ ყველაფერს უმკლავდება და მაინც საკუთარ აზრზე რჩება, მაინც ჩვენს გვერდით დგას, მაინც გამოდის და იბრძვის ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამეა, იმიტომ რომ რავი სხვას აძლევს სტიმულს და სხვას აძლევს იმის მოტივაციას, რომ რაღაცაებზე არ გაჩუმდეს. 2021 წელს შევიტანე სარჩელი შინაგან საქმეთა სამინისტროს წინააღმდეგ, რომელიც ეხება მორალური ზიანის ანაზღაურებას და ყოველთვიური სარჩოს დაკისრებას, რაც გამომდინარეობს შრომის უნარიანობის შეზღუდვის გამო. 3 წლის შემდეგ შარშან ჩანიშნეს დეკემბერში პირველი პროცესი და წელს იყო დანარჩენი ორი პროცესი. აპრილში იყო საბოლოო პროცესი და მოსამართლემ გამოიტანა გადაწყვეტილება. და გუშინ გავიგე ადვოკატის გარეშე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაასაჩივრა გადაწყვეტილება.
ანუ ეს მარტო ჩემი არა, ნებისმიერი 20 ივნისის დაზარალებულმა, რომელმაც მიიყვანა საქალაქო სასამართლოში საქმე ბოლომდე, აბსოლუტურად ყველა დაზარალებულს შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაუსაჩივრა გადაწყვეტილება. ანუ იმ ყველაფრის გათვალისწინებით, რომ შენ სახელმწიფომ დაზარალებულად ცნო, ანუ შენ სახელმწიფომ გითხრა, რომ კი, ჩვენს გამო შენ დაზარალდი, შენ მიიღე რაღაც ფიზიკური დაზიანება, მიიღე წარმოადგენილი ქონდა თქვა ფსიქოთერაპევტის და ფსიქიატრის დასკვნა, ყველაფერი აბსოლუტურად ყველა საბუთი წარმოადგენილი ქონდა. მაგრამ ამ ყველაფრის ფონზე მაინც ასაჩივრებს შინაგან საქმეთა სამინისტრო გადაწყვეტილებას. სისტემის პირველ მსხვერპლად მე ყოველთვის მახსენდება ლუკა სირაძე. ანუ რა უნდა მოსთხოვო, ეგ მომენტიც არის, როდესაც 15 წლის ბავშვის სიცოცხლეა მათ მხრებზე. და ცოტართული არა რაღაცები მორალურად რაღაცები მოითხოვო მათგან. მაგრამ ძალიან სიგიჟეა რა, როდესაც გეუბნება, რომ დაზარალებული ხარ, მაგრამ მაინც ჩემგან დაზარალებული, მაგრამ მაინც გისაჩივრებ გადაწყვეტილებას. სტუდენტი ვარ, ისე მწვანე სტუდენტი ვარ, როგორც სახლში მეუბნებიან ხოლმე, მაგრამ მწვანე სტუდენტი. ფსიქოლოგიაზე ვსწავლობდა, მინდა რომ რაღაცნაირად მივიყვანო ეგ ბოლომდე ჩემი უნივერსიტეტი. რაღაც მომენტში ყოველდღიურობაც რო ცოტა გახალისებული მაგ რაღაცები უფრო მეტად მიხარია ვიდრე აქამდე. რაღაც აქამდე უფრო იმ ვაძალებდი თავს და იმიტომ აკეთებდი რაღაცებს რა, მაგათ გარეთ გასვლა, სწავლა, რაღაცების კეთება, რაღაცები ჩართვა. და ეხლა უბრალოდ მომწონს მაგ ყველაფერს რა ვაკეთებ, აღარც ნაკლები, აუ ეგ ძალიან მაგარი, აი რაღაცნაირად ამ ყველაფერს რო ილაგებ ადამიანი, აი საკუთარ ჩამწელობას რო ცოტა ილაგებ, მე რე სხვა რაღაცები ცოტა ფერადი ხდება ხოლმე და ეგ ძალიან მაგარი იყო მაგის გაზრება. სხვა არაფერი, მყავს ორი კატა, ორი ძაღლი, ერთი თუთი ყუში და ჩემო თუთი ყუშმა ისწავლა ლაპარაკი. განიერ ყველაზე მასშტაბური აქციები იყო ეს ორი თვე თუნდაც ხო და რა შედარება საერთოდ იმ ხალხის მასას შორის და თქვათ რაც იყო 5 წლის უკან ან რამდენ ადამიანს აქვს გააზრებული თავრობის პრორუსულობა ხო ან შეუძლებელია რა რაღაცები კიდე უფრო მეტად ჩვენს წინამდებ შემოტრიალდეს ახლა ამიტომ რთულია რომ ამ ხელა მასაზე გაიმარჯვა იმიტომ რომ ანუ როგორც ამბობენ ხოლმე ხალხის წინამდე დაწყებულ ბრძოლას ყოველთვის იგებს ხალხი ანუ მე მგონია რომ სხვა შანსი საერთოდ არ არის სხვა ვარიანტი საერთოდ არ გვაქვს რომ ეს ბრძოლა არ იქნება ჩვენი წაგებული ეს ბრძოლა იქნება მათი წაგებული აუცილებლად არც ერთი წამით არ განებდეთ და არც ერთი წამით არ თქვათ ბრძოლაზე უარი ბრძოლას რა თქმა უნდა აქვს აზრი და ეხა მით უმეტეს ის დრო არ გვიდგას რომ რაღაც ფარხმალი დავყაროთ და ყურები ჩამოვყაროთ და რაღაცები შევაჩაროთ პირიქით. ადამიანი ცვლის დროების ადამიანი.